Haruk var. Ama diyor bu. Tamaşot. Tek mi buradan dit? Rasi tamaşot. Blackjack'i, poker'i. Rasi tamaşı gine baktı. Ravuz ya o. Rak ne baktı? Rasi tamaşı gine dat. Kartes. Kartes? Kart. Ruletka xomar gine baktı. Ruletka zı şemiz ya. Diyek, tu gine baktı, ruletka şem oktavaz bit. Eba tanı, kalk biz ruletka. Gavak etot, soni tu şeyiz leba. Ერთი წამით. Თან უნდა ჩავაგდო და ცოტა. Кымбыз? Агар гиндат? Ხო, რა ვიცი მეც. მე მგონი? Ადი ახლა კარტები თამაშობ. Ერთი წამით. Хоп. Хо. Ну нервиул. Ара, როგორ გეკაცე, თქვენ არი ნერვიულად, არა უშავს. გეხმარებით. დიახ, დავარიგო? დიახ. დავარიგოთ. ისა და ბოდიში. Tuzi mi kapsın? Daş kargi ya tutsu diye. Tuzi ya. İyi sada. Tuzi mi kapsın? Karoli valeti damada atiyan. Diye. Kuvve bi. Kuvvis. Tuzi karoli damada atiyan. Es kargi ya tutsu diye. Ay. Ცხრიანი გულიც რო იყოს მაგალითად თუძის ნაცვლად კარგი იქნებოდა. ან ორიანი აგური. აუ. აა მის ემხაყვა ან ორგანი. აა დამძანდით მე. მე აკეთო. აკეთ დავთქვენ, აკეთ დავძანდით. მე აქ დავჭდები. აა. აა ჩემოდი ფოტო სამა მოდი პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ. Ara kırdığını baktırdım daha dört. Pulu Armenian ne var? Gördün mü gerçekten bat? Kay, şehirde tam demiş. Ha, metin maçlarıydı. İyi asamız perde. Ara isit, iyi asamız periye kararız. Ara. Ara iyi asamız. Ne ame beji? Ara arz beji ara. Beji. Ara beji ara. Ara arız. Ne ame kafle bir yani tarar. Ara tamagi ras kafle bir. Kuinteli. Ara kuinteli mart ortası. Ara da ramudashi ya kuinteli. Sad არის მოდაში. მოდაში. ზემოთ. ზოგადად ამბობთ, ელა მუხ ან ფრანსე. აა მოდი, მოდი არის მითხარით. რაფერებია? წითელი და შავი. კარგი, წითელზე და. ანუ რულეტკა. რულეტკა. რულეტკა, დიახ. და ისა ერთი წუთით ადგეს სხვა გამიცვლით, მაიც რა არის პრობლემა არ არის. აა მოდი შედა. მე აქედან მირჩევნი საერთოდ აქეთ. Kargit çöğün davdırt ay ama orası yatas. Sonra gaz orası yatas davdırt ay titelze. Orası yatası titelze. Diye. Orası yatası titelze. Diye. Orası yatası titelze. Orası yatası titelze. Şavi. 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 Şavze. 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 İtali. İtali arari problema, İtali. Tamam, ne kadar gitti. Razı, razı, razı. Titelze. Titelze. Ay, mobi git. Titelze, mobi git. Tamagi. Hala bu, an sözü de kolla bana sakla. Mobi git. Ay, tamag, ay, es, fişke, şey gizli ya. Ne bismi yerim, imartule bir daha dutem, utam. Maçuk, ya. Ratkıma onda. Ay, es.
ეს 20000 შეგიძლია ამით ქურქი შეიძინო. ნორგის ქურქი. აი ეს 70000 შეგიძლია რაიმე ისეთი ღირსშესანიშნავი ადგილები დაათვალიერო. ვერეცია მაგალითად. და აი ეს 100000 შეგიძლია ამით ფერარი იყიდო. აი მე. და აი ეს ეს 40 თეთრი. აი ეს 40 თეთრი ამით რაც მინდა 40 თეთრი რაღაც მინდა. აქედან ხომ დაწახვიდეთ ფეშენებლური ყვითელი ავტობუსებით. მე რის ყვითელი ავტობუსები. აა. კონდენსატორი არაჩვეულებრივი ავტობუსები მინდა მოხდეს. წარმოგიდგენთ კონდენსატორი არ მუშაობს. და გარდა რო უყურებ ხახს თევზები ვითარებ. აი ბალა კაი. აა. კრუპიაე. დიახ. აა რაღაც ეს ახალგაზრდა არ მეცნობა. მე ხშირად დადის თქვენთან, ხშირი სტუმარია. დიახ, ეს ჩვენი სტუმარია. აა სამხრდულად ეცნობოდეს თქვენი შეფხაყვა. აა ეს ესეთი თავისებური ბატონია ძალიან ძალიან ემოციური პიროვნება. ემოციური. მოვიგე. დიახ, ესე გამოხატავს ხო? მოვიგე. მოიგეთ? მოვიგე ორიანი აკუთი. მოვიგე. აი ეს აი ეს ესეთი ბავშვი ისაა ვერ მოიგეთ ვერა რატო ორიანი აგური და ორიანი აგური ხდებით ვერ მოიგეთ ვერ მოიგე ვერა ვერ მოიგეთ აი ესე განი ვერ მოიგეთა მალაღეთზე გუბედური სადარი მალაღეთ მალაღეთ სადარი ზე გუბედური როგორ მოხოთ ვინ რომელი პარტიაა ეს ასინოა ეს არ არის სადარბაზო საერთოდ 25 კორპუსი საერთოდ გარეთ გასველებაში გიდიოდი შემეშალა ბოდი როგორ მოუშა დაკნა ძიცი ხო არა მე ემოციებს არ აღვიმგროვ და ახალგაზრდა შევხედე როგორც პანგი მიქან წააგე ფოხოსდებელო ესე იგი შენ ინებით რომ წააგეო რა აჰა დაკნა ძიცი ხოდე შორის რა მაინტერესებს ახალგაზრდა არა მე პრობლემა არის მე დაგეხმარებით მუშებ ხაკვა ყველგან მავალი აა მე მინდა გითხრათ საერთოდ თქვენ დიდი ხანია რაც თამაშობთ? დიახ, დიახ, მე შეხოთაშორი ძალიან დიდი ხანია. თამაშობ უბრალოდ ეხლა არ გამიმართლა მე. ეხლა არ გამიმართოთ ორი 90-იან წლებში მე მახსოვს ეხლა ერთი კაზინო სადაც ვიყავი, უბრალოდ არ მინდა შეგნებულად თქვა. იქ ისეთი დიდი ფული მოვიგე. დიახ. იმდენი მოვიგე? თითქმის გავაკოტრე ის კაზინო. აი მე მაინც რამდენი მოიგეთ? $7. 7 დოლარი? დიახ. 7 დოლარი არის 5 და 2? 7 დოლარი არის. დიახ, 5 და 2. 5 და 2. როგორ გეკადრება? როგორ გეკადრება? და ეს ახლა არაფერი არ არის 7 დოლარი. როცა დაეცა კურსი, თორე მაშინ დიდი ფული იყო. აა, რას ლაბარაკობთ? მთელი დღე პიჩენიები ვჭამე. ვჭამე? ისკერა პიჩენიები. პიჩენიები. ესე ეძახი. ისეთი, ისეთი კი არა. რა ქვია? ახლა რომ იყიდება. ცეცხლი რომ ეკიდებოდა ისეთ. მახსოვს, მახსოვს. და საერთოდ, საერთოდ მე კარტი ძალიან მიყვარს და ძალიან მაგარი ვარ. კარჩი ეს მამაჩემა შემაყარა. მამაჩემა შემაყარა კარტის თამაში რო დამიძახები და მოდი მე მაქო, ამოიღებ ერთი კარტი, ამოვიღებდი, თუტუზი იყო, რამეს მჩუქნიდა. აა? რამეს მჩუქნიდა? თუტუზი იყო, თუ დამაიყო ქალებში მიდიოდით. თუ შეშიორ გამოვიდო და მაგზავდი და სიგარეტზე და რაღაცებს. ის ამოიტანე პური, ამოიტანე სიგარეტი, მანქანა გარეცხა რაღაცე. მინდა გითხრათ რომ ძირითადად სულ შეშიორებია მოდიოდი. რაფლოგლემ, რაფლოგლემ. აა. კრუპიას მინდა რაღაც კი. თამაო, ბძანეთ. ხო, დიდი ხანია მუშაობთ თქვენ, ძალიან მაინტერესებს. დიახ, მე შეიძლება ითქვას, რომ ფაქტიურად აი ამ მაგიდაზე დავიბადე. დიახ, აი აქ და აი რულეტკაზე გავიზარდე. აი ესე დავარბოდი, ესე ციყვით. აა. დაკოტროშები, დაკოტროში გარშემო დავარბოდი. დიახ.
წარმოშობით ისე საერთოდ წარმოშობით ეს უკაცრავად ჩვენთან. ესე წარმოშობით საერთოდ ტოტალიზატორიდან ვართ ჩვენ. აა ტოტალიზატორი. დიახ, ტოტალიზატორი. აი მე როგორ მიყვარს, როგორი გემრიელი კუშები გაქვთ ხოლმე. დიახ. და თქვენ მეუღლე ყავთ? მეუღლეს გავეყარე. გავეყარე. დიახ, ფრეზე გავეყარე. აა მორი მე აღარ დავახანებ და მთელი თანხა რაც მაქვს ეს. სულ რაღაც სულ ჩავდო. 1,200,000 იღებ რო? ყველაფერს ვდებ. აჰ. თქვენ გიმართლებთ მე მგონი დღეს და მოდი მე მოგიგებთ ეს ჩემი ლარი. ციფრი 15? ციფრი იყოს 15 არ აქვს მთელთვის მშობლებთ ამა დაატრიალეთ. ახლა ისიც ჩემთვის მშობლებთ არ აქვს ამა ჩვენი სიყვარული ისიც რაღაც არის ჩემს არანაირი პრობლემა. მაქენი ყველაფერი ჩავდე მაგრამ მე არ აქვს. 10 შავი. ვაიმე შავი ლარიანი. შენ 10 და თან შავი? დიახ 10. არა, ხომ გავაკეთებთ ფსონს. წა. ნა, თამაღ არიგენი რომ არის ნერვიულად, აი ჩემი როლექსის საათი. არა, ის პრობლემა არ არის. ჩავდოთ. ჩავდოთ. და ციფრი მისებ გაგვა. ტროსტი. გამომართით. ბრლინ ბრინჯაო. ესეც გამომართით პიერ გარდენის პიჯაკი. არა, ის პრობლემა არ არის. ეს თქვენი პიერ გარდენის პიჯაკი. აა. პრობლემა არ არის, ესეც ჩემი გუჩის შარვალი არა, ეს პრობლემა არ არის. და ციფრი? ა ციფრი? 16. გიმართლებ დღესაც ჩემი ლარია. 16. და 17. ცეცა. თამახ რა უნდა გამცნოთ? დიახ. ერთხელ მახსოვს ლას ვეგასში ვთავ თამაშობდი. ერთმა ვიგინდა რამ. ნუ დიგინდა რამ. როდესაც მთელი თანხა წააგო. ტანსაც მეც რომ აღარ ეცვა საათიც ჩადო ფსონში. შარვალიც, პიჯაკიც. აჰა. მერე. თუ აღარაფერი აღარ გააჩნდა თავისი საცოლე ჩადო ფსონში. დედარას ამბობთ. ეხა ამას რატომ გეუნებით? თქვენ ხავს საცოლე? რატომ მეუბნები? ოღონდ დავაგები. ოღონდ და რას მეუბნებით, რომ მე უნდა ჩამდოთ? მე უნდა ჩამდოთ აქ? თამაღი, რა მოხდა, მოვიგებთ? მე ხო ისე გული გამართლება მაქვს, თამაღ? თამაღო? რა, არ არის პრობლემა არა, ის მე ხო მოვიგე? არა, არა, არ წა, თამაღ, არ წა, არ წა. არა, არა, და. გამიჯერე, თამაღ. არ ჩამდო. თამაღ, არ ჩაგდი, თამაღ. არა, გეხვეწები და თან 40 თეთრი მაქვს ავტობუსს უნდა მივისწრო, წავედი. თამაღ, მოიწმეთ თამაღ. თამაღ, მე ერთო ჩემო. ეს რა ხდება ჩვენს შენ? თამაღ. ესეთი ბატონი ხაკვა. ვარკი დემბოვა. ესეთი მოთამაშე პიროვნება ძალიან. სადა ეს დებილი, ხარ შეთ, ამა, ამა, დაგინდა, ამა, დეგენერატი, მაქსანი ეკრემატო, ხაკაცო, ხაკაცო, ხელი გამია, დამეთ, შეიძლება ეს რა არის ამ სიდებილეში, რა საკეთ, დაგინდა, ეხ ბატონ, ამა, თამოგი, ხაკაცოში, ამათი გაეთრი, აკეთა, აი, გაეთრი, აკეთა, დააკეთენი, აკარი, ეგენი, ეს დეგენერატო, შე, და დაყარე და გაეთრი, აკეთა, გამანებეთ, გადი გარეთ. გადით გვახედა ძიტარი ვეშ მიბრძანდით თუ შეიძლება დეგენერატი დედა ვინ არის ეს შემაწვა მთელი ღამე ამას დამეწე ხალხო მიბრძანდი გამყიდა ამ ყველაფერი გამყიდა აღარაფერი აღარა მაქვს ერთი ჩემი ის აღარ თავი დამჭან გაერთი ახედა ჩემი თავი დამჭან გადი ახედა ერთა აღარაფერი სახლი აღარ ამიტომ არაფერი გაგიდა ყველაფერი ვინ არის აჯანდაბა უნდა ამაში თან თამაში მაინც იტოვებს დეგენერატი თამაში ზაზე არ არის აგებს თუ აგებს რა არის ეს რულეტკა წითელზე 100 დოლარი დეგენერატი ეს არ მომშალა ნერვებზე? ხო წითელი რო დაჯოს განიხსკდება იქ თავი. შავი. შავი სიკვდილი გაცემა ეხლა შე. რა შავი? რა შავი გაცემა? არ მომეკაროთ. რა შავი გაცემა? აი ეთრი ახედა. ადი ახედა ახლა შე. დეგენერატი ახლა ალბათ ხო? ჩაც ეს რა? ბატონო, რას აკეთებთ? რა არის ეს? არ ვიცი ეს მიმახ. ეხლა გადი ახედა. მიმახ, მე ესაც მიმახ. აი მე დაცვა. აი ეთრი ახედა. გადი ახედა. დაცვა. გადი შე. დაცვა.